მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში ეს ბათუმია საკონსტიტუციო სასამართლოსთან ისევ იკრიბებიან ტრადიციულად მოქალაქეების საპროტესტო აქციაზე მათ შორის ვხედავთ ტრანსპარენტსაც ივანიშვილის რეჟიმი კონცეფციას არ დაინდობს ეს ლარა ქარცევაძეა აქტივისტი რომელსაც ასეთი ტრანსპარენტით მოსულა დღეს საპროტესტო აქციაზე საღამოშტებისა ლარა რას ფიქრობთ თორნიკე ბრიჟვაძის ამ ამბავზე მოდით გითხარით თქვენი შტაბ-ჭრილება როგორია და გჯერათ თუ არა ინვერსიის რაც უკვე გაჟღერდა აქამდე იგივე გამოძიების მხრიდან რომ თავს იკლავდა თორნიკე ბრიჟვაძე და ამ ვერსიაზე მუშაობს გამოძიება წარმოუდგენელია ასე ვთქვათ რეფლექსი კრიტიკულობის რეფლექსი განხორციელდეს გულში აქედან დავიწყებ შეფასებას ემოციურად არ შევაფასებ ამ ამბავს იმიტომ რომ თელქის განმავლობაში სოციალურ მედიაში და მედიებშიც ეს ემოციური ემპათია ძალიან ბევრგან იგრძნობა და მე მინდა რომ რაციონალურად შევხედოთ ამ საკითხს ჩვენ ვართ ახლა მაფიოზურ სამყარო ქვეყანაში სადაც ესე ივანიშვილის რეჟიმი არა მარტო ჩვენ ასე ვთქვათ ოპოზიციურად მათთვის ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს და ზოგადად მოსახლეობას სჯის და გვატერორებს, არამედ მათი მთავარი სამიზნე ჯგუფიც გადაიქცა ხოცები თან მაღალჩინოსანი უკვე გადაყენებული, უკვე დამთავრებული ხოცები და ერთმანეთს დაერივნენ თქვენ ასე ფიქრობთ? ერთ-ერთი აღმოჩნდა თორნიკე ბრიჟვაძე, რომელსაც აქვს ესე ვთქვათ მაფიოზური ცხოვრება მამამისიდან, მამამისის ისტორიიდან და ასევე მამა რომელიციდან გასაკვირდა სამინისტროს მაღალჩინოსანი იყო და მაშინვე დატოვა თანამდებობა როგორც კი თორნიკე ბრიჟვაძე გადადგა და Facebook პოსტით გვამცნობა რომ დავტოვებ პოსტიო აჭარის მთავრობის თავმჯდომარის პოზიცია არც განუმარტა საზოგადოებას რატომ დატოვა მანეს თანამდებობა. ნამდვილად. ამიტომ მე ამ ამბავს ვაფასებ როგორც დასაწყისი ივანიშვილის რეჟიმის რომ უკვე თავიდან იცილებს იმ ადამიანებს რომლებიც იციან რეალურად რა დგას ამ რეჟიმის უკან რა არის მთავარი მნიშვნელოვანი საწყისი ეტაპი საიდან დაიწყო რეჟიმის აღმოცენება და განვითარება ამ ადამიანებმა და ერთ-ერთი იყო თორნიკე ბრიჟვაძე. თორნიკე ბრიჟვაძე დარწმუნებული ვარ ფაქტების სიზუსტეშიც ჩანს ეს არასიზუსტეში უბრალოდ რომ უბრალოდ რომ დარწმუნებული ვარ თორნიკე ბრიჟვაძეს ესწროლეს. მას თავი არ მოუკლავს. თვითკვლელობა არ იყო ეს. ეს იყო განზრახ კვლელობა, რომელიც პროპაგანდისტულმა მედიებმა შეგვიძლია თითქოს თვითკვლელი იყო თორნიკე ბრიჟვაძე. დიდი მადლობა ეს ლარა ქარცევაძეა პროევროპული აქციების ერთ-ერთი აქტიური მონაწილე სტუდენტი რომელიც დღეს ტრანსპარენტით მოვიდა აჭარის მთავრობის აპარატის შენობაზე და სადაც წლების განმავლობაში თავმჯდომარის პოზიციას იკავებდა თორნიკე ბრიჟვაძე დღეს ის კლინიკაშია თბილისის რესპუბლიკურ საავადმყოფოში არის დაჭრილი და მისი მდგომარეობა არის სტაბილურად მძიმე შინაგან საქმეთა სამინისტრო და გამოძიება მუშაობს ოფიციალურად სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლზე რაც გულისხმობს თვითკვლელობამდე მიყვანას სწორედ ამ მუხლზე მუშაობს გამოძიება ასევე ვრცელდება სხვა ვერსია თორნიკე ბრიჟვაძის საქმესთან დაკავშირებით და ჩვენ დღეს ინტერესებით ბათუმის პროევროპული აქციის მონაწილეების შტაბ-ჭრილებებით და მათი პოზიციებით რას ფიქრობენ ისინი თორნიკე ბრიჟვაძის საქმესთან დაკავშირებით საღამოშტებისა გოჩა თქვენ მინდა რომ გაგესაუბროთ თორნიკე ბრიჟვაძის საქმეზე როგორია თქვენი შტაბ-ჭრილება ის ვერსია რაც ჩვენ მოვისმინეთ გამოძიებისგან ხო რომ თვითკვლელობა სცადა თორნიკე ბრიჟვაძემ ხო 115 მუხლით დაიწყო გამოძიება დამაჯერებელია თქვენთვის ეს გამოძიება და რაც აჩვენებს ეს ფაქტი თამდევი განცხადებებით რაც ჩვენ მოვისმინეთ პირველ რიგში ჯანმრთელობას ვსურვებ მალე გამოჯანმრთელებას და სამართლიან მართლმსაჯულებას ვსურვებ შემდგომ და სამართლიანი მართლმსაჯულების პირობებში აუცილებლად უნდა გასცეს ბევრ კითხვას პასუხი რაც შეეხება ოცნების მიერ დღეს გაჟღერებულ ვერსიას და ვითომ გამოქვეყნებულ წერილს არანაირად ამჯერა მაგრამ არ დაუწერია ეს წერილი თორნიკე ბრიჟვაძეს ჩემი აზრით არა და ის თვითკვლელობის ვერსიასაც ამჯერა და თვითონ ჯეროდა დღემდე ამ ყველაფერს თორნიკე ბრიჟვაძესაც მის თანამოაზრეებსაც და ის სისტემა რომელიც განჭის და გამოიკლეს თავის საქმეს მისწრება როგორ ექცეოდა სხვა მოქალაქეებს. თქვენთვის რა არის დამაჯერებელი რა შეიძლება მოხდარიყო? აი სადან აღმოჩნდა საგარეჯოში თორნიკე ბრიჟვაძე? უბრალოდ არ ვიცი და კონსპირაციების თეორიებში არ მინდა რომ შევიდეო ჩემთვის გემდეს მიუღებელი იყო რაღაც შეთქმულებები და ამბები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უსურვებ გამოჯამრთელებას
იმიტომ რომ მე სამართლიანი მართლმსაჯულების პირობებში არ გვაქვს პასუხი, რომელიც აუცილებლად ძალიან მალე დადგება და მინდა რომ იყოს მანამდე ჯამთელი. შემდეგ იყო ასე ვერსია, რომელიც გავრცელდა რამდენიმე მედია საშუალებაში, რომ იქ კეიფობდნენ ადამიანები, მათ შორის საგარეჯოში ახლედიანის სახლში იყო თონიკე რიჯვაძის მამაც დავით რიჯვაძის, ისინი იყვნენ ერთად და შემდეგ წამოვიდა დატოვა თონიკე რიჯვაძე ამ სახლში და ამის შემდეგ მოხდა ეს შემთხვევა. თუ გაიცანით ამ ვერსიას. ანუ ვერაფერს ვერ უარყოფ და ვერ დავალასწრებ, იმიტომ რომ ხაოსია ქვეყანაში, რავი, ამათი არის საგამოძიებო ორგანოების შეიძლება არც მართლმსაჯულებით, არც პროკურატურით არაფერი. როგორც უნდა ისე ჭრიან და კერავენ ტემდე და რა ვიცი, თონიკე რიჯვაძის кейსიც არ იქნება გამონაკლისი. ამიტომ ვერაფერს ვერ უარყოფ, ვერ დავადასტურებ. მაგრამ რას აჩვენებს თქვენთვის ეს ამბავი? აჩვენებს იმას, რომ რეჟიმი არავის არ ინდოს, მათ შორის მათ გულხურვალე მხარდამჭერებს და იმ ადამიანებსაც, ვინც ანუ თანამდებობიდან გაუშვეს და გაშვების ბოლო წუთამდე სამადლობელო სიტყვით დაემშვიდობა გუნდ, რიგით ჯარისკაცად დარჩა და მიუხედავად იმისა, რომ ყველა რიგით ჯარისკაცად რჩებიო, ხო ესეთ რამ განაცხადა მან Facebook პოსტში, სხვა რამ არც კი განუმარტავს, როცა მან დატოვა თანამდებობა 4 აპრილს წელს. ოცნება ისეთ ფაზაშია შესული, რომ თავის შვილებსაც ჭამს. რიგით ჯარისკაცებსაც არ ინდობს და რა ვიცი, სხვა ვინმე თუ შერჩენია ელემენტარული აზროვნების უნარი და ფიქრობ რომ არიან, მაგრამ ესეთი ადამიანები დოულად თუ მისწევიან საცხოვრებელ ვის უჭერენ ხას და რა გარემოა და მიიღებენ შეთანხმების განაცხადებს, მათთვის პირველ რიგში უკეთესი და რა ვიცი ჩვენ ქვეყანასაც წაადგება საბოლოო ჯამში. ან თქვენ გაქვთ განცდა რომ შეიძლება თონიკე რიჯვაძემაც ვერ დაიცვა თავისი თავი მიუხედავად იმისა რომ ის იყო უცნობის ერთ-ერთი ლიდერი და აჭარის მთავრობის თავმჯდომარე წლების განმავლობაში. არ ვიცი რამდენად ეცადა დაცვას, ჰქონდა დასაცავი ის რეჟიმთან თავისუფლებული, მაგრამ აშკარად რა ვიცი მისი პარტიის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მოხდა ყველაფერი და როგორც ჩანს რეჟიმმა ვერ უზრუნველყო მისი უსაფრთხოება მინიმუმ. ანუ თვითმკვლელობა იყოს, ეს მიერ გასწავლილი იყოს, რა ვიცი, უსაფრთხოება მინიმუმ დაირღვა, ეს მოხალხის ეგ ვერ უზრუნველყო არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ და რა ვიცი. რის თქმელი უნდა იყოს ეს ამბავი, რა გზავნილია ეს თავად უცნობის მხარდამჭერებისთვის? ან მოქალაქეებისთვის ვინც დღეს ამბობს რომ აი გაჩუმება ჯობია, ჯობია რომ შევეგუოთ, მაინც ვერაფერს ვერ ვხდებით და თუ კი ვიქნები ჩუმად, მე მექნება კომფორტი, ანუ მე შევინარჩუნებ საკუთარი კომფორტის ზონას. არავის არ ამოდენმე თვითმფრინავს უნდა გამიმეოროს, რომ არავის არ ექნება კომფორტი და არავის არ დაინდობს სისტემა, როცა გადაწყვეტს სამართლიანად თუ სამართლო სუბიექტურად სისტემა როცა გადაწყვეტს ყველას რავი მიუჩენს თავის ადგილსაც, ყველა საკუთარი შვილების შეჭმა აქვს აწყებული, შეიძლება ესე გადატანილად დაფუძნდეს თქვას და რავი ყველა უნდა გამოხდეს და მისცეს და გოულად რადგან შესაბამისი ნაბიჯები რომ ეგ მოცემულობა რაც არსებობს, ანუ რაც გვაქვს და შეიცვალოს და მათი წვლილი შეიტანოს და შეიმსუბუქო რავი ყოფასა მომავალში. ეგეთია ჩემი ბაქი. კიდევ ერთხელ გამოჯამთელება და სამართლიანი მართლმსაჯულება. დიდი მადლობა, ეს გოჩებ ჟავანაძე იყო, პროევროპული აქციის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე. მოდით კიდევ ერთ აქციის მონაწილეს მოусმინოთ ჯემალ კახიძე. ჯემალ, თქვენ რას ფიქრობთ, რა აჩვენა თქვენთვის თონიკე რიჯვაძის დღევანდელმა ამბავმა? გამარჯობა, ჩვენ რასაც ვამბობთ და პროგნოზირებდით, დაიწყო პრინციპში ეს პროცესი დიდი ხანია, მაგრამ ეხლა უკვე ისეთ საშინელ ფაზაში გადავიდა, რომ აი ერთი ჩემი საყვარელი მწერლის ლიტერატურიდან წიგნიდან მახსენება, როდესაც უნგოლიანს განდევნის ბოროტი მბრძანებელი მორგოთი თავისი ბალროგების მსახურების მეშვეობით ეს უზარმაზარი არსება, რომელიც ბოროტ მბრძანებელს შესამსვლელს ლამობდა, განძებდება ისეთ ადგილას, სადაც თავის ქსელებს აბამს და სინათლეს შთანთქავს და ამით იკვებება და როდესაც აღარ დარჩება აღარაფერი შესაჭამი, იმდენად გაუმაძღარი და იმდენად არ ვიცი დაუოკებელი იქნება მისი შინაგანი ძალა, ესეთი ბუნება აქვს, რომ საკუთარი თავის ჭამას დაიწყებს და ესე მოუღებს ბოლოს და მე მგონი ეს პროცესი დაწყებული არის, საკუთარი თავის ჭამას იწყებს ეს რეჟიმი და არავის არ დაინდობს და რავი ძალიან ცუხوار რაც მოხდა თონიკე რიჯვაძის შემთხვევაში, მე ნამდვილად არავის არ მოსურვებ
ამ შემთხვევას მე არ მჯერა რა თქმა უნდა გავრცელებული ოფიციალური ინფორმაციის წერილის მით უმეტეს ან გამოძიების ვერსია რაც იყო ამის არ ჯერა მით უმეტეს ოდესაც საავადმყოფო ამბობს რომ ჩვენ არანაირი შემთხვევაში მაგას არ ვიზამით კანონსაპროტოკოლო ან წერილს გულისხმობთ ხო რომ წერილი უპოვეთო ჯიბეშიო ტანსაცმელშიო ეს არის ყველაფერი სუსის და რაღაც სამსახურების შეკერილი თეთრი ძაფით როგორც ჩემი ყოფილი მეგობარი იტყვა ანუ ეს წერილი მას არ დაუწერია თქვენ ფიქრობთ რაც გავრცელდა და ეს აზრით მე ახლა გამომძიებელია რომ და მაგაში ვერ ჩავერთოთ მაგას ვერ გავარკვევ რატომ შეგეკრათ ეს შტაბის-ტილება რომ არ იყო ეს მისი ძალიან საჭოა ის ფაქტი როდესაც თავის მოკლას აპირებ ანუ ესეთი პრობლემა გაქვთ ვიღაც გერჩის და თუ მილიონებს გთხოვენ თუ რატომაც იკლავ თავს რა პრობლემებიც გაქვს ჩადიხარ სადღაც საგარეჯოში სტუმრად ანუ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს უფროსის სახლში იყო ხო როგორც ხო ახლოდიანი სახლში საგარეჯოში ანუ იმ ადამიანის იარაღით იკლავ თავს ანუ რა კრიტიკული მომენტი დაგიდგა როცა სტუმრად ხარ და ხენა გაქვს თქვათ და მასპინძლობს მასპინძელი რომ ამას აკეთებ თან როგორც ვიცით ოჯახთან ერთად იყო ჩასული ხო თუ სწორად მახსოვს მამაც იყო ადგილზე ერთ ვერსია არის ესეთი ჯერ ეს გამოძიებას არ ვთქვა ჯერ არ ვთქვა ხო ნუ რაც არის მოკლედ ძალიან საეჭვოა და ბევრი კითხვის ნიშანია მაგრამ მე მხოლოდ იმას ხედავ რომ დაერია საკუთარ ყრუმოჭრელებსაც კი ეს რეჟიმი და ამიტომ გაიქეცი მადლობა შემოკახიძე იყო ის მან გაგზერა თავისი მოსაზრება თორნიკე რიჯვაძის საქმესთან დაკავშირებით პოდიცხებსაც ვკითხოთ მოგესალმებით მინდა რომ გაგესაუბროთ თქვენი მოსაზრება გითხარით რას ფიქრობთ დღევანდელ ამბავთან დაკავშირებით ყველაზე რეზონანსული შემთხვევა დღეს იყო თორნიკე რიჯვაძის ამბავი ის დაჭრილია კლინიკაში გამოძიება საუბრობს უთქველობამდე მიყვანის ვერსიაზე თქვენ თუ გჯერათ ამ ვერსიას ასევე იმ წერილის რომელიც გავრცელდა დღეს და თავდაპირველად პრაიმ თაიმმა გავრცელა ეს ინფორმაცია რომ ტანსაცმელში უპოვესო მედიკოსებმა თუმცა თავი კლინიკებმა გამორიცხეს ის რომ ექიმი შეიძლება მიეწოდებინა რაიმე წერილი ჟურნალისტებისთვის რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე თქვენ ინფორმაცია ქართული ოცნების არც მათი ცრუ მოწმეების არც მათი დაჭერილი ადამიანების უსამართლო არ მაინტერესებს არ მჯერა და არ განვიხილავ მე ვარ ადამიანი რომელიც ვაფიქსირებ ჩემს აზრს სამი თითის გაცაცვლებაზე ადამიანს იჭერენ ერთმანეთს სემენ, ერთმანეთს არ ვიცი რა მოხდა, თვითმკვლელობა, ერთმანეთს ყავენ, ესვრიან, უტყავენ. და არ გჯერათ შესუსის ვერსიების. თავისი საქმეები გარჩევ თვითონ. მე არ მაინტერესებს რა. მაგრამ თქვენ ინფორმაციას იგებთ, რა ვერსიებსაც ისმენთ, რა არის უფრო დამაჯერებელი, რა შეიძლება მომხდარი იყო თორნიკე რიჯვაძის შემთხვევაში. ოცნების ინფორმაცია არ არის დამაჯერებელი. არანაირი ინფორმაცია. ქვეყანა არის არ ვიცი მაფიოზებად გადაიქცნენ კატასტროფაში ვარ. აი ნარკობარიკებს ახსენებს ამ წერილში თორნიკე რიჯვაძის ნუ ეკუთვნის ეს წერილი მას არ ვიცი თორნიკე რიჯვაძის მაგრამ თითქოს ისინი ემუქრებოდნენ მას და აი ამის გამო მივიდა ამ თვითმკვლელობის გადაწყვეტილებამდე. არც ერთი ვერსია არ მჯერა ქართული ოცნების. არასოდეს არ განვიხილავ მათ ვერსიებს რას ფიქრობენ, რა წერილს დაწერენ, ან დაწერა თუ არა. არაფერი არ მაინტერესებს ქართული ოცნების. ქართული ოცნება ჭაობში მოაქცია ქვეყანა. მაგრამ ეს რასთან გვაქვს საქმე? ამ შემთხვევაში თორნიკე რიჯვაძე იყო წლების განმავლობაში აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი და შემდეგაც როცა წავიდა და დატოვა ეს პოსტი, თქვა რომ მე რჩები ოცნების ჯარისკაცადო. რასთან გვაქვს საქმე? ეს რას აჩვენებს ეს ამბავი თქვენთვის? ძალიან ბევრ ამას აჩვენებს, მაგრამ ხო გეუბნებით, აი ქართული ოცნების გუნდის წევრებში არიან თუ არა რა მოხდება? რა ფაქტი დაფიქსირდება ნაკლებად მაინტერესებს. მე მაინტერესებს ჩემი ქვეყნის გადარჩენა, მე მაინტერესებს უწყვეტი პროცესი, თითეული მოქალაქის პოზიცია, სწორი პოზიცია. ჩვენ აქ არ ვდგავართ მარტო საკუთარი თავისთვის და აი გამოვედი აქციაზე, აქ ვდგავართ ქვეყნისთვის, ქვეყნის სწორი მიმართულებისთვის და ამიტომ რა მოხდება ქართულ ოცნებაში, იდარდოს ქართული ოცნების წევრებმა და მათმა მომხრე. მადლობა ეს ინდირა ებრალიძე იყო. რომელიც გვიზიარებდა თავის პოზიციას ეს ბათუმის საპროტესტო აქცია 222 საპროტესტო საღამო როცა მოქალაქეები ისევ დგანან ქუჩაში და აპროტესტებენ პირველ რიგში სინდისის პატიმრების არსებობას ამ ქვეყანაში თავისუფლება პოლიტიკურ პატიმრებს თავისუფლება სინდისის ტყვეებს ეს არის ამ საპროტესტო აქციების ყველაზე მთავარი და ხმამაღლა გაჟღერებული მოთხოვნა ასევე ამ აქციების უცვლელი მოთხოვნა ხელახლა არჩევნების ჩატარება დემოკრატიულ და სამართლიან გარემოში და არ ლეგიტიმური ხელისუფლების წასვლა.
მოდი თემურ გორგაძეს მოვუსმინოთ. თემურ, საღამოშიდობისა, მინდა რომ გაგესაუბროთ დღევანდელ ამბავთან დაკავშირებით თორნიკე რიჯვაძის დაჭრილი წევს კლინიკაში, მის მდგომარეობას სტაბილურად ძიმია ამობენ ექიმები. ეს ვერსიები, რაც მოგისმენთ, როგორც ჩუსუსის მიერ გაჟღერებული, ასევე სხვა ვერსიებიც, ხო, მათ შორის ბოლო ვერსია დღეს ახლა რაც ითქვა საღამოს სასოფლო მედია საშუალებაში, სხვადასხვა წყაროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ მამაც იქ იყო დავით რიჯვაძე, რომელიც მანამდე შუსუს მაღალ ჩინოსთან იყო, შინაგან საქმეთა სამინისტროში, იყო ასევე საგარეჯოში, იმ სახლში, სადაც ეს შემთხვევა მოხდა. რა თქვენთვის დამაჯერებელი ამ ვერსიებიდან და რას აჩვენებს თქვენთვის თორნიკე რიჯვაძის საქმე? ზოგადად დღეს ბევრმა მკითხა და ამოდ დავიწყებ იქიდან რომ თორნიკე რიჯვაძის ვუსურვებ ერთადერთ კარგ რამეს, ეს არის დიდხანს სიცოცხლე და ციხეში დიდხანს ყოფნა. მე არაფერს არ ვუსურვებ, არც კარგს და არც ცუდს, რაც ბევრჯერ გალახავენ, რაც ბევრჯერ ცემენ, მით უფრო კარგი, მით უფრო ვისიამოვნებ, ამას რომ პირდაპირ და გასაგებად. სიკვდილი არ მინდა არავისი, მათ შორის არის თორნიკე რიჯვაძის ბევრხანს სიცოცხლე და ბევრხან გაატაროს ციხეში. რაც ეხება ამბავს, რაც დღეს გაჟღერდა, რავი, ჩვენ უნდა დავიჯეროთ ამბავი, რომ ადამიანმა რომელსაც იარაღის დაწესება ჰქონდა 400-500 კილომეტრი გაიარა, ჩავიდა მეგობართან, ღამე რაღაცა ჩუმა დიპოვა მეგობრის შენახული იარაღი, პარალელურად იპოვა კალამი და პასტა, დაწერა რაღაცა წელი და მოიკლა თავი. მეოთხე კლასელი ბავშვი მყავს, ეხლა რომ მიდის სახში და ესღაბარი მოუყვე დამცინებს. სავარაუდოდ და მეკითხვის რომ ამით ცოტა ისეთ კარგი თუ იყო, მაგრამ ცოტა პროგრამა წერილში ახსენებს თქვა იგივე ნარკო ბარიგებს და მათგან მომდინარე რაღაცა მუქარაზე. შეიძლება ვიღაცისთვის შეიძლება იყოს ეს დამაჯერებელი, რომ აი ემუქრებოდნენ მას და ამას. რავი, გასაგებად თქვა ვერ დაიცვა თავი ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმაც კი. მან ანუ ალბათ სავარაუდოდ რაც უფრო დამაჯერებელია ჩემთვის არის რაღაცა რაც პატარა ქალაქი, მართალია ბევრი ჭორი, ბევრი სიმართლე ვრცელდება, მაგრამ ნუ რაღაცა ასაღები, მისაცემი, პული, რაღაცეები, გარჩევები, რომელიც რაღაცა ასე შეგდებოდა ინფორმაცია, რომ $300,000 თხოვენ თორნიკე რიჯვაძეს, რომ ბიზნესმენი უშუალოდ 300 მილიონსო იმაზეც 300 მილიონს კი ბატონო, ხო გასაუბრეთ. და ხო ამაზეც იყო შეიძლება საუბარი ამ საგარეჯოში. მე მგონია რა ვინც იცის ჩეჩნეთში რა ხდება, ის ყველაზე კარგად მიხვდება რა დაიწყო საქართველოში. ანუ ჩეჩნეთის და რუსეთის მოდელი გახსენდება თქვენ ამ შემთხვევაში. რუსეთის, იმიტომ რომ რუსეთი მაინც შედარებით სხვა ქვეყანაა, დიდია, იქ ბუნებრივი რესურსიც არის, რაღაცა მოსკოვში პოლიტიკურობა ჩვენთან ეგ არ არის. ჩვენ გავხდებით აი კადიროვის ტული ჩეჩნეთის მაგალითად და ნუ ეს კადიროვი რო ყობახიძე იქნება, ეგ არის ყველაზე სამწუხარო ჩემთვის, იმიტომ რომ აქტივებთ რომ ასეთი შემთხვევები შეიძლება ძალიან ბევრი იყოს. აი რა ვიცი, მე ბევრჯერ ადრეს მithქვამს, ეხლაც გავიმეორებ, მინახავს კიდევაც რომ კი დაიწყება საბოლოო ჯამში ესეთი შემთხვევები და ჩვენ მივალთ იქამდე აი რაღაც 90-იანები, რომელიც მე კარგად არ მახსოვს, მაგრამ რაღაცებს ახსოვს. რაღაცა კლანები, ბანდები, დაჯგუფებები, რაღაცა. ანუ რა გონიათ რეალურად რომ გაიტაცეს თქვა რიჯვაძე, ან სავარაუდოდ ძალიან დიდი ალბათობით რაღაცა გარჩევაზე დაიბარეს, სადაც აიძულებდნენ ამ თანხის გადახდას. ალბათ ანუ მან ხო ეგეთი ამბავია რომ ახლა 300 მილიონი რომც ქონდეს რიჯვაძეს წაღებული ეს მას არ არის წაღებული ანუ 300 მილიონიდან რაღაცა რომელიღაცა მინისტრმა ცოტა წაიღო, რომელიღაცა მინისტრმა ცოტა, მისმა ნათლია სხვა თანხა, მეორე ნათლია სხვა თანხა, ზოგი მან შეჭამა და ეხლა ჯიბეში 300 მილიონი არ უდევს. მოთხოვენ ამის მოტანას, ბუნებრივია რომ ვერ მოაქვს, იმიტომ რომ ეს შეჭმული ფულია, ეხლა მეც რომ მთხოვო ჯიბეში არ მიდევს 3 ლარიც, ისე არ უდევს ეხლა რიჯვაძესაც სავარაუდოდ. მაგრამ ნუ ბიზნესი ფეხზე კიდე აპოზიციაში თხოვს. მაგრამ ბიზნესი შეიძლება რომ მას მართებს 300 მილიონი. კი, ანუ ბიზნესამ დათვალა ეგზაში და აღმოაჩინა რომ აჭარაში 300 მილიონი ფული გაკეთდა, რომელიც მასთან არ მისულა. ხო, ამას ითხოვს. ან დააკლდა 300 მილიონი, რაც უნდა მისულიყო, ამას ითხოვს. ის კაცი ბუნებრივია რომ აი უყურებს ეგრე ამ ქვეყანას რომ აქ ფული კეთდება, მას და მივიდეს. მაგრამ მოთხოვეს რიჯვაძეს რომელიც ვერ მიიტან და ეგ იყო გარჩევა სავარაუდოდ და საბოლოო ჯამში ახლა იქ ვინ ვის რატო ატყდა ექსტროლა მაგას ვერ გაიგებს ვერა. ანუ სავარაუდოდ ივანიშვილის მხრიდან ძალადობასთან შეიძლება ქონდეს საქმე თორნიკე რიჯვაძე. იყო ახლებიანი კვადროსაც მათ შორის თავის დროზე გვარამიასაც რო ემუქრებოდნენ, ახვლედიანი იყო შუამავალი ბიზნესსა და გვარამიას შორის და ეგ ემუქრებოდა ბიზნესს. ანუ ახვლედიანი იქნებოდა შუამავალი თქვენ ესე წარმოგვიდგენთ, რომელიც ბიზნესს სახელით დადის და ბიზნესის სიტყვები დააკდა სადღაც ემუქრება. და ნუ ახლა თქვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ადამიანმა 500 კილომეტრი გაიარა და თან თავი უნდა მოეკლა, ოღონდ რაღაც 100 ისროლა რაცა გულიკო აქ რა. ანუ უბრალოდ იარაღი თუ ოდესმე ვინმე ჭერია ეს იარაღი რომ 100 ანუ არ ჯერა თვითკვლობის ვერ მიიბჯენ, ანუ ამ იარაღი
ეს ტარი არ მოხდეს თავის საშუალებასთან, სადღაც აქ მოიწხა. ეს ხო რაღაც თან. მაგრამ ეს რო დაეჭირათ რა შეაწყობდა თონი გრიგოლიძე არა, ალბათ დაჭრის ის არ ქონდათ სავარაუდოდ მოვიდათ რაღაცა კამათი უთანხმოება და ამ კამათში და უთანხმოებაში ვიღაცას ესწროლა. ბუნებრივი ამბავი არის ეგეთ გარჩევებში ხდება ხოლმე უკვე როდესაც გარჩევაზე გადადიხარ და თან მამამისის თუ იყო მე არ ვიცოდი არ ინახია, ხო, ბუნებრივია რომ იქ ვიღაცას დაასწრა და ესწროლა სავარაუდოდ. ბოლოს ისნახე მე მედიაში რომ ის ახვლედიანმა მიიყვანაო იმაში კლინიკაში. ხო. შემდეგ რაც შეთხზა ეხლა მედიამ და მათ შორის ბოლო ჭორები რაც რაღაცა ისეთი კოცების გავრცელებული გავიგე სავარაუდოდ მალე შემოვაგდებენ მაგასაც არის ის რომ რაღაცა თუმე ნარკოტიკს იყენებდა რიგვაძე და ბევრიცა და თავის მოკლა და სავარაუდოდ ეხლა რაღაცა პენეტრაციას დაიწყებენ თავის ტროლბოტებით მაგ მესის ბოქსების გავრცელებას ანუ ქართული ოცნების ტროლბოტებს რომელიც ბიზანტიურად განზრახ ადევნებენ მაგათ ტროლბოტებს რას წერენ და მე რაღაცა ცოტა ხნის მერე რაღაც სამთავრობო მედიაც გადადის მაგ იმაზე ანუ სადღაც ჩაუგდეს და ალბათ მალე გავა მაგრამ აწყობდა ის ამბავი ასეთი ფორმით თქვენ დააკურებით ქართული ოცნებას და ივანიშვილს ანუ მაგ შემთხვევაში უნდა დაუშვათ რომ ივანიშვილი რაღაცა აწყობდა არ აწყობდას მიხედვით ზომავს მაგრამ ესე იგი არ ზომავს დიდი ხანია მათ შორის ალბათ 2021-ის მერე ძალიან გასაგებად მაგ კაცს ეს ქვეყანა უნდა ჯიბეში და სულ ფეხზე კიდია ვინ მასე რას იფიქრებს ის რაღაც ჩახედავს Excel-ში ყველა სასაცილო ამბავი რა არის ბახსენდება ხოლმე რომ მაგრამ თუ ეს გააღიზიანებს და დააშინებს თქვა იგივე ქართული ოცნების დაჯგუფებაში ის ერთგულ პირებს ეს ხო მას საფრთხეს უქმნის ვის ალაუფლება ეხლა ყველა დღეს ხო ნახე აჭარაში რა მოხდა ანუ რავი ერთ-ერთი ცნობილი კარბამი და ყველაზე რაღაცა აქტიური მხარდაჭერი ვიჟუალიზა რომელიც ეუბნებოდა რომ რაღაცა საყოველთაოდ ეროვნული ლიდერი ხო ლადომ გალობლიშვილი ეროვნული ლიდერიო კი დღეს ვარ ხო რატო იმიტომ რომ შეეშინდა ლადომ გალობლიშვილს და სავარაუდოდ მე არ მინახია მაგრამ ყველა ხოთის აშლიდა ეხლა ვიჟუალიზის ფოტოებს Facebook-იდან იმიტომ რომ შიშია ეგ ამბავი და ვიცინამ კარგად იცის რომ ეგრე დანერგავს შიშს მაგრამ ამასთან ერთად ის შეიძლება ადამიანებმა იფიქრონ რომ თუკი თორნიკე ვიჟუალიზი ვერ დაიცვა თავისი თავი ხო ის იყო ერთ-ერთი ლიდერი ქართულ ოცნებაში ის იყო მთავრობის თავმჯდომარე წლების განმავლობაში აჭარაში თუ ის ვერ იცავს თავს მე როგორ შეიძლება დავიცვა აი ეგ მიგი მე შემდეგ ეგ უბიზგებს ზუსტად იმისკენ რომ იმან რომ ვერ დაიცვა ესე იგი მე ხო ვერ შევძებ ეხლა დრო რომ უფრო მად შევერჭო ერთ ადგილას ბიზნეს რომ იქნება ამით გადავჭი შევპირიქითაც მოხდეს რომ გავიდეს ამ სისტემიდან ან დაუპირისპირდეს ან ახლა შენ წარმოიდგინე შეშინებული ადამიანი რომელიც სისტემას უპირისპირდება არსებობს ეგეთი არ არსებობს სისტემას უპირისპირდება ეს ხალხი აგერდგას ისაც არ ეშინია ეს ხალხი აგერდგას შეიძლება გაიაზროს რომ სისტემა ის ამას არ დაიცავს შეიძლება თუნდაც აღმოჩნდეს მსხვერპლი ამ ყველაფრის ეგ დაპირისპირებას არ შეესწება მაქსიმუმ შეესწება იმას რომ გაჩუმდეს და რამდენად გაძვრეს და მას არ მოუწიოს ისა და ეს აწყობს მე ივანიშვილს მაგაშება მას ეგრეგავს შის რავი მაგიტო ვახსენე ჩეჩნეთის მაგალითი ჩეჩნეთშიც ეგრე ხდება მათ შორის რა ვიცი აზერბაიჯანშიც ეგრე ხდება ეგ არის რაღაცა კაკებეშნიკური მეთოდი რომელთაც შის მეგავ მით უმეტეს თუ ცოტა ისეთი მსხვილ კალიბრიან თანამდებობის პირს იჭერ დაბალ კალიბრიან ადამიანებს ეშინიათ და შიში მე იწვევს იმას რომ შენს მიმართ უფრო მობიერი და ლოიალურები ხდებიან ვისაც არ ეშინოდა იმას არც აქამდე ეშინოდა და არც ამის მერე არ შეეშინებოდა ეგ ხალხი დგას რუსთაველზე და აქ ბათუმში რავთაურობის სახელში დანარჩენები ეგ ვიჟუაძე და მისთანანი ისედაც შიშარამონები იყვენ და რაც მეტი მსხვილ კალიბრიანი ხუცი დაზიანდება დაბალ კალიბრიანებს მით უფრო შეეშინებათ და დაბალ კალიბრიანები მით უფრო შეესწებიან რომ რამენაირად უფრო კარგად ემლიქნელონ რაღაცა მამა მარჩენას რომ იქნება მათ უცხალობას მამა მარჩენას სიცოცხლე ბუნებრივად არის ეგრე გრძელდება ეგ ამბავი მანამ სანამ ჩვენ ამ რუსებს არ მოვიცილებ ბევრს ესეც სამწუხაროდ როგორ მოვიცილებ როგორ ხედავთ ახლა ამ გადასახადიდან ამ წინააღმდეგობის გაძლიერებას 222 დღეა გრძელდება ქუჩაში საპროტესტო აქციები ალბათ 220 დღის წინაც რომ მეკითხებოდი 220 დღის წინაც ამ პასუხს ვცემდი მე ჩვენ ამათ მოვიცილებთ მაშინ როდესაც გადავწყვიტავთ რომ რუსული ნაგავი უნდა გავზიდოთ სამთავრობო შენობებიდან ეს ნათქვამი მაქვს 2021 წელს და 2021 წლის მერე ერის დიდი უმრავლესობა თუ გადავწყვიტოთ რუსული ნაგავი გასატანია სამთავრობო შენობებიდან აუდგებით და გავიტანთ მაშინ მოვიცილებთ ჩვენ ამ ხალხს თუ არ გადავწყვიტავთ ამას ვერ მოვიცილებთ. სხვა ამ ქვეყანაში არ არსებობს არანაირი გზა. ანუ ერმა უნდა ავდგეთ და ერთ დროს უნდა გადავწყვიტოთ, რომ აღარ გვინდა რუსული ნაგავი გქონდეს. მაგრამ ხედავთ ამის წინაპირობებს რომ შეიძლება ეს ბარემ ამას რომ ქვეყნის შიგნით სამწუხაროდ ვეღარ. ეხლა ერთადერთი რა ქვეყნის გარეთ რა ქვეყნის გარეთ ბევრი რამ რჩება, მათ შორის მეგობარი აქტი რჩება, მათ შორის უვიზო რეჟიმის დროებით შეჩერება რჩება. რომელიც საბოლოო ჯამში უფრო მათ შორის ჩვენ თუ ესე გავაგრძელებთ
მივალთ იქ, სადაც მივიდნენ საბოლოო ჯამში ბელარუსები და რუსები. აი ტელეფონი მომთეს ახლა შემიღებ iPhone, აღარ იმუშავებს ამ ქვეყანაში ერთ დღეს. და ამ გზით სვლა საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იქამდე, რომ ჩვენ დავჩებით შივრები, ბარათები, რომლებიც ჯიბეში ვიდეოს უნდა და შენ ერთ დღეს არც Amazon-დან და არც Temu-დან არ გამოიწეს არაფერს. Booking-ი, რომელიც ყველა ტურისტმა უნდა დაჯავშნოს, ვერ დაჯავშნის ვერაფერს. ჩვენ რომ მანდ მივალთ, დავჩებით შივრები და ხო, მე ვაჟკაცების რევოლუცია კი აღარ მოხდება, მე მოხდება შივრების რევოლუცია, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მოხდება, უბრალოდ უფრო თულად, უფრო სისხლისმღვრელად, უფრო ბევრი დავზიანდებით, უფრო ბევრს დაგვიჭერენ და უფრო ცუდ დღეში ჩავარდებით, ვიდრე შეგვეძლო 200 დღის წინ ან შეგვიძლია ეხლა, მაგრამ საბოლოო ჯამში ამერმა ჩინგისხაენის გადაიტანა, მურმანყუს გადაიტანა, საბჭოთა კავშირის გადაიტანა, ოსმალეთის გადაიტანა და რა ვიცი, ბიზნესსაც გადაიტანს ყველა ვარიანტში, უბრალოდ ჩვენ ან მაინც იბედიანად. ბუნებრივია, რა თქმა უნდა. თემურ გორგადეს უსმენთ ზურაბ გირჩი ჯაფარიძის ერთ-ერთი ლიდერის ამ პარტიის. ესეთი განწყობებია და მოსაზრებებია ბათუმში საპროტესტო აქციაზე. ეს არის 222 საპროტესტო საღამო, როცა მოქალაქეები დგანან ისე ქუჩაში და ითხოვენ ხმამაღლა პირველ რიგში პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას და ასე ვითხოვენ იმას, რის გამოც გამოვიდნენ თავდაპირველად ამ საპროტესტო აქციაზე მოქალაქეები ქუჩაში. ეს არის ხელახლა არჩევნების ჩატარება დემოკრატიულ და სამართლიან გარემოში. თქვენ ვიცით, რომ ეს საპროტესტო აქციები ქვეყანაში დაიწყო გასული წლის 28 ნოემბრიდან, მას შემდეგ, როცა ოცნების არალეგიტიმურმა და არაკონსტიტუციური მთავრობის პრემიერმა ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ის აჩერებს პრაქტიკულად ევროინტეგრაციის კურსს, როცა მან განაცხადა, რომ ევროკავშირის გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები არის გადადებული 2028 წლამდე. ეს განცხადება აღმოჩნდა კრიტიკულად მიუღებელი საზოგადოების საქართველოში და მას შემდეგ ყოველ საღამოს მოქალაქეები დგანან ქუჩაში, როგორც ბათუმში, ასევე თბილისში და არ მხოლოდ დიდ ქალაქებში. დღეს თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში ისმის მოქალაქეების ხმა, მოქალაქეები დგანან და გამოდიან საპროტესტო აქციაზე და ძალიან ძლიერია ეს საპროტესტო განწყობა, როცა მოქალაქეები ხმამაღლა აფიქსირებენ მათ სათქმას არაერთხელ ძალიან მასშტაბურ საპროტესტო აქციებზე, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ქვეყნის რუსულ ორბიტაზე გადასვლას და ამ ქვეყნის თავისუფლების და დამოუკიდებლობისთვის პირდაპირ საფრთხის შექმნას. სწორედ ეს საფრთხის შექმნა ამ ქვეყანაში ივანიშვილის რეჟიმმა, მაშინ როცა მან დაიწყო რუსული დიქტატურის დამყარება ამ ქვეყანაში და აპატიმრა ადამიანები უსაფუძვლოდ ყოველგვარი სამართლის და კანონის გარეშე და ჩვენ გვყავს უკვე 60-ზე მეტი სინისის პატიმარი ქვეყანაში, მათ შორის მზიამაღლებელი პირველი ქალი პოლიტიკური პატიმარი საქართველოს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და მოქალაქეების მოთხოვნა არის ძალიან მკაფიო, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ქვეყნის გზის ჩაკეტვას ევროპისკენ და იბრძოლებენ ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის. მოდით კიდევ ერთ აქის მონაწილეს გავესაუბროთ გოჩა სურგულაძეს. გოჩა, მინდა გაგესაუბროთ შეიძლება დღევანდელ ამბავზე მინდა გითხრათ პირველ რიგში თორნიკე რიჯვაძის შემთხვევაში თქვენ გასფიქრებთ ის ვერსია, რაც მოვისმინეთ შუსისგან, მართალია არ იყო დეტალიზებული არაფერი, არ მოუყოლიათ, მარტო გითხრეს რომ დაიწყეს გამოძიება კონკრეტული მუხლით, რაც გულისხმობს სკოლამდე მიყვანას და ამ შემდეგ მოვისმინეთ სხვადასხვა ვერსია, რაც გავრცელდა მედიაში. რა არის დამაჯერებელი თქვენთვის ამ ვერსიებიდან და რა საჩვენებს თორნიკე რიჯვაძის ამბავი თქვენთვის? პირველ რიგში მინდა თანაცნობა გამოვხატო ჯახის მიმართ, არავინ არ გვემეტება სიკვდილისთვის, ჯანმრთელობის დაზიანებისთვის, რადგან რეალურად მიუძღვის ბრალი კანონსაწინააღმდეგო ქმედებაში ყველას უსურვებ სამართლიანი სასამართლოს წინაშე გამჭირვალე გამოძიებით წარსდგეს და საზოგადოებისთვის იყოს გამჭირვალე თუ რა ხდება. რაც შეეხება თორნიკე რიჯვაძის შემთხვევას, ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლება რეალურად რუსული მეთოდით სჯის ყოფილ გუნდელებს, თანამდებობის პირებს, ჩვენ რუსეთში ვხედავთ, რომ ადამიანები თანამდებობის დატოვების შემდეგ განთავსს იკლავენ, ან გაურკვეველ მდგომარეობაში, ჯანმრთელობის დაზიანებით, აი მდგომარეობაში მიდიან, ხო? და მე ვისურვებდი, რომ თორნიკე რიჯვაძე მალე გამოჯანმრთელდეს და შესაბამისად ყველა კითხვას პასუხი გაეცეს. რაც შეეხება უცნაურობას, გაქვთ ეს მოლოდინი, რომ ის გასცემს კითხვების პასუხს, რომ მან ისე დატოვა ეს პოსტი, რომ არაფერი არ თქვა, რატომ ადრე თუ გვიან დარწმუნებული ვარ, ყველას მოუწევს, ყველა აბსოლუტურად ყველა კითხვაზე პასუხების გაცემა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან დაუშელობის და პასუხისგების პროცენტები ძალიან მცირეა, ყველას მოუწევს ყველა კითხვაზე. მაგრამ ისე დატოვა პირველი პირის სავარძელი თორნიკე რიჯვაძემ, არაფერი არ განუმარტავს, Facebook-ზე დაწერა მარტო, რომ
ჯები ოცნების ერთგულ ჯარისკაცათო. ისე საინტერესო როცა ოცნების ლიდერზეა ლაპარაკი და მართველი პოლიტიკური პარტიასთან პარტიის ერთ-ერთ ლიდერზე, ხო? რა შთაბეჭდილებას გიტოვებთ თქვენ ეს ამბავი? გვის წერილი, რეალურიც რომ იყოს ეს წერილი, როცა ის ამბობს რომ აი კონკრეტული პირებისგან მუქარასთან შეიძლება გქონდეს საქმე, ხო? გამოდის რომ ვერ იცავს პირი კონკრეტული პირებისგან თავს, ანუ მათ შორის მმართველი პოლიტიკური პარტიის ლიდერი. მოკლედ ეს რომ ევროპა იყოს და ის დასავლეთი იყოს, რომლისთვისაც დღეს ჩვენ ვიბრძვით, სავარაუდოდ ქართული ოცნება და ხელისუფლება და საზოგადოება თორნიკე რიჟვაძეს მოუწყობდა იმ ყველაფერს, რაც რეალურად ქართულმა ოცნებამ უთხრა დასვენებას, არ ვიცი რომელიმე კურსზე გაუშვებდა დასასვენებლად, მაგრამ რეალობა სულ სხვაა, კორუფციულ ჭაობში იყო მთელი ადგილობრივი ხელისუფლება გახვეული და სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილისთვის არ მიქონდა ადგილობრივ ხელისუფლებას ის ფული, რომელ ფულზეც ედაებოდნენ სადღაც სარდაფში მალულად და იმ შანტაჟს, რომელსაც მასზე ახორციელებდნენ და საზოგადოება არ იცის, რეალურად რა მოხდა, რეალურად მიიყვანა იმ შედეგებამდე, რა შედეგებამდე რეალურად ანუ ის მიიყვანეს თვითმკვლელობამდე თქვენ ამ ვერსიის გჯერა. არსებითი მნიშვნელობა არა აქვს ეს იყო თვითმკვლელობა, თუ ეს იყო განზრახ გასროლა მის წინააღმდეგ. რამაც არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თვითონ ფაქტი გვეუბნება იმას, რომ ქვეყანაში არის კატასტროფული მდგომარეობა, რომ კანონის უზენაესობის განხილვა სავარაუდოდ არც კანონზე არ იქნებოდა აქ საუბარი, აქ იყო მორჩილებაზე და იმ დამოკიდებულებაზე ალბათ არ ვიცი რა როგორ ანუ ადამიანის სიკვდილის ებრძვის და ამიტომ რომ ძალიან სიღრმეებში შევიდე, მაგრამ ხედავთ ქალაქში რაც ხდება, ხედავთ ბათუმი რაც დაემსგავსა და სავარაუდოდ ის ჭაობი რაც იყო იმ ჭაობზე ან კორუფციულ საქმიანობაზე პასუხისმგებლობა ვერ აიღო. ალბათ მისი გამოუცემლობის გამო მისი არ ვიცი როგორაა თანამდებობაზე ადამიანის შერჩეული დამსახურებაზეც არ არის საუბარი, გამოცდილება არ აქვს და ერთ-ერთი გარანტი რაც შეიძლება იყოს ბიძინა ივანიშვილის მიმართ მონური სამსახური. თორნიკე რიჟვაძე არ ყოფილა არც გულშემატკივარი, არც პატრიოტი საქართველოს რა ვიცი განვითარების და არც გმირი, ხო, მაგრამ არის ერთი ადამიანი, რომელიც იმსახურებს სიცოცხლეს და რომელიც იმსახურებს ღირსეულ სასამართლოს, სამართლიან სასამართლოს და გამჭვირვალე გამოძიებას. სხვა დანარჩენი აქ არის მეორე ხარისხოვანი, მის შვილებს, მის მეუღლეს, მის ოჯახს უსურებ ჯანმრთელი დაუბრუნდეს და საზოგადოებას უსურებ იმას, რომ ყველა კითხვაზე პასუხი იქნას გაცემული და სასამართლოს წინაშე წარსდგეს და მათ შორის დაასახელოს ის ადამიანები, ვინც მსგავს ფსიქოლოგიურ წნეხში ამყურებდა ამ პერიოდის განმავლობაში. არ მგონია, რომ ეს ყველაფერი შემთხვევითი იყოს, რომ ეს წერილის ამბავი ჩვენ ნახეთ, ხო, ადამიანი, რომლის მიმართაც მთელ საზოგადოებას ეთქვი შეიძლება ჰქონოდეს, წერს, რომ აი ბიძინა ივანიშვილის სიკვდილის წინ რა გახდა ეს ბიძინა ივანიშვილი, მართლაც ბიძინა ივანიშვილის და ირაკლი კობახიძეს უმადლოდეს და თხოვდეს მისი ოჯახის დახმარებას. აი ქართულ საზოგადოებას შეიძლება იყოს რაღაცა ბრმა, რომ ვერ დაინახოს რეალურად ვინ აწყობს ამ ტერორს, ანუ რუსეთში აწყობს პუტინი და მისი დამკაშები, ხოლო საქართველოში ბიძინა და მისი კლანის წარმომადგენლები, რომელიც ბეზბრიწელურად ასე ამ ტერმინს გამოვიყენებ, ექცევიან ყველას აბსოლუტურად ამ ქვეყანაში, მათ შორის ბიზნესს, მათ შორის ჩინოვნიკებს, რომლებმაც სავარაუდოდ ვერ შეასრულეს კარგად, ან შეასრულეს სულად ხელისუფლების, ან ფსევდოხელისუფლების დავალებები. დიდი მადლობა, ეს გოჩა სურგულაძე იყო, პროევროპული აქციის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ბათუმში. ეს ბათუმის საპროტესტო აქცია 222 საღამო, როცა მოქალაქეები დგანდნენ ისევ ქუჩაში, აი მოწყვეტ საპროტესტო აქციაზე და ძალიან მტკიცედ და მკაფიოდ აფიქსირებენ მათ სათქმელს, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ქვეყნის ევროპული მომავლის დაკარგვას, რაც ნიშნავს პირდაპირ საფრთხის შექმნას ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. შეიძლება ერთი წუთით ხეთ ფულოს საკრებულოს წევრი პარტიიდან ლელო, ხო? დღეს იყო სასამართლოს განხილვა ხელოჩაურის სასამართლოში, სადაც თქვენ აპროტესტებდით ფულოს საკრებულოს გადაწყვეტილებას, რომელსაც თქვენ უარი გითხრეს ახალი ფრაქციის შექმნაზე. მოდით მოუყევით ჩვენს მაყურებელს, რა საფუძვლად გითხრათ უარი ფულოს საკრებულოს, რომ შექმნათ ოპოზიციონერებს იქ ახალი ფრაქცია და რა გადაწყვიტა ხელოჩაურის სასამართლოში მოსამართლე ნუგზარ მგელაძე. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოგეხსენებათ ჩვენ სამმა პოლიტიკურმა სუბიექტმა სტრატეგია აღმაშენებელი გახარეს საქართველოსთვის და ლელო საქართველოსთვის გადაუწყვეტეს შეგვექმნა ფრაქცია სამუშაო ჯგუფი, რომელიც მოემსახურებოდა ხულოელების ინტერესებს. გამომდინარე აქედან ჩვენ მივმართეთ ხოლოსაკრებულოს შესაბამისი დებულებით და ყოველგვარი კანონის დაცვით, რომ შეექმნა ფრაქცია და მივიღეთ მათგან აბსურდული მიზეზები
რომ ეს ფრაქცია არ შეესაბამებოდა კანონიერ მოთხოვნებს, მათი კონკრეტული მიზეზი ის იყო, რომ სტრატეგია აღმაშენებელი წარმოადგენდა ნაციონალურ მოძრაობას, რაც ესე არ არის, ჩვენ მათ არჩევნებში ერთად იღებდნენ მონაწილეობას, ხო? თქვენ ეს პასუხი იყო თუ სწორად მახსოვს გასული წლის დეკემბერში უარგებდეს ამ ფრაქციის შექმნაზე. დიახ, და შემდეგ ჩვენ მათ წარმოუდგინეთ იუსტიციის სახრიდან გამოწვეული დოკუმენტი, რომელიც სტრატეგია აღმაშენებელს რომელშიც ეწერა თეთრით შავზე, რომ სტრატეგია აღმაშენებელი წარმოადგენდა კერძო სუბიექტს თავისი პოლიტსაბჭოების და თავისი პოლიტიკური დებულებით. ანუ სტრატეგია აღმაშენებელი ცალკე პოლიტიკური სუბიექტია, ცალკე პოლიტიკური პარტიაა და ნაციონალური მოძრაობა ცალკე პოლიტიკური პარტიაა, ხო? ის რომ ერთიანი სიტყვა, ერთიანი ნომრით წარდგნენ ისინი არჩევნებზე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ერთი პოლიტიკური სუბიექტია. დიახ, ამის შემდეგ ჩვენ მივმართეთ სასამართლოს, გაიმართა რამოდენიმე სხდომა და დღეს გაიმართა სარეზოლუციო სხდომა, სადაც სასამართლომ გამოაცხადა ჩვენი როგორც პოზიციური სიმართლე და მოუწოდა ხულოსაკრებულოს ემშელ აღნიშნულ საკითხზე და მიიღო ის სამართლებრივი გადაწყვეტილება, რასაც ხულოს ჩვენი როგორც ფრაქციის ხულოში მოკლედ ხულოსაკრებულოს მიმართა მიიღო ჩვენი აქტი და შეექმნა ფრაქცია, რაც ყოველგვარი კანონის დაცვით უნდა წარმართულიყო და ხელი შეუშალა პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე ქართული ოცნების გუნდმა და მათი, რა თქმა უნდა, მათი ინტერესები არის. თუმცა ძალიან მცირე დრო რჩება, ხო? ვიდრე აქ მნიშვნელოვანი არის მათი არჩევნები მოდის. კი ბატონო, აქ მნიშვნელოვანი არის მათი პოლიტიკური ძრახვები, ვინაიდან ისინი ემსახურებიან მხოლოდ და მხოლოდ მათი პოლიტიკური დღის წესრიგს, რითაც ეწინააღმდეგებიან ხულოელების ინტერესებს და ჩვენ ფაქტობრივად ხელი შეგვიშალეს გაგვეხორციელებინა ის ზედამხედველობითი სამუშაოები, რაც მათ ყოველდღიურობას შეეხება, ანუ ეს იქნება კორუფციული გარიგებები, ეს იქნება სატენდერო პოლიტიკა მათ მიერ, რომლებიც გაუკონტროლებელია და დღემდე ისინი ახდენენ კორუფციული გარიგებების გზით გაამდიდრონ, ასე ვთქვათ, მათი პოლიტიკური გაერთიანებასთან ახლოს ყოფი ბიზნესმენები. ანუ ხულოს საკრებულომ უნდა იმიშალოს ხელახლა ახალი ფრაქციის შექმნასთან დაკავშირებით, ხო? თუმცა შეუძლია იგივე გადაწყვეტილებაც მიიღოს. რა თქმა უნდა, ეს მათი პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება და ამას კიდე მოსახლეობა ხედავს, რომ ისინი არა კანონით, არა მოსახლეობის მოთხოვნებით, არამედ მათი პოლიტიკური დღის წესრიგით ვიწრო პარტიულ დღის წესრიგს ემსახურება და ამ ყველაფერს დღეს მოსამართლემაც, აი ამ რთულ ვითარებაში მყოფმა სასამართლომაც მათ მიუჭირდა იმისკენ, რომ მიიღონ გონივრული გადაწყვეტილება და შექმნან ფრაქცია, რომელიც რა თქმა უნდა მოემსახურება ხულოელი მოქალაქეების ინტერესებს. და თქვენ რას ფიქრობთ, ასევე საინტერესოა დღევანდელ ამბავთან დაკავშირებით თორნიკე რიჟვაძის საქმე, რაზე მიუთითებს, ან რას აჩვენებს თქვენთვის ეს შემთხვევა? რა თქმა უნდა, როგორც თორნიკე რიჟვაძე 8 წლის განმავლობაში წარმოადგენდა ქართულ ოცნებას და ემსახურებოდა ბიზნეს რეჟიმს, მაგრამ დღეს შეუძლებელია როგორც ადამიანს არ გამოუცხადოთ სოლიდარობა და მას არ უსურვოთ ჯანმრთელობა, ვინაიდან შეიძლება ეს ადამიანი გვიანი არასდროს არ არის გამოჯანმრთელდეს და დადგეს ქართველი ხალხის და ისტორიის სწორმხარეს, რასაც ბიზნესთან ბრძოლა ჰქვია. მე მინდა ასევე მოუწოდო იმ ადამიანებს, რომლებიც დღემდე ვერ ბედავენ თორნიკე რიჟვაძის მიმართ სოლიდარობის გამოხატვას და ადამიანური აი ჯანმრთელობის სურვებას მათთვის რატომღაც პრობლემა აღმოჩნდა, ვინაიდან ისინი მათ ყავთ ახალი ლიდერები და ისინი არიან კონფორმისტები, თუმცა მე მათ მინდა ვუთხრა, რომ ისინი ხვალდაზეგ იგივე ბედს გაიზიარებენ, რაც სამწუხაროდ თორნიკე რიჟვაძეს ეწვია და ისინიც იქნებიან რეჟიმთან დარჩენილი მარტოები. მე მინდა ვუთხრა მათ, სანამ დრო აქვთ, მანამდე მოეგონგონს და გადმოვიდნენ ქართველი ხალხის მხარეს, ვინაიდან ჩვენ აი აქ დგომით ვაკეთებთ ქართული ხვალინდელი დღისთვის დიდ საქმეს და ვცდილობთ, რომ შევუნაცვლოთ ქართულ სახელმწიფოს სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა. დიდი მადლობა, ეს ბესიკ შაინიძე იყო ხულოს საკრებულოს წევრი, თქვენ მას უსმენთ. მათ შორის იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც დღეს მიიღო ხელვეჩაური სასამართლომ ხულოს საკრებულოსთან დაკავშირებით, ხულოს საკრებულოში ოპოზიციონერებს უარი უთხრეს ფრაქციის შექმნაზე და სწორედ ეს გადაწყვეტილება გაასაჩვენეს ხელვეჩაური სასამართლოში ოპოზიციონერებმა. ეს საპროტესტო აქცია ბათუმში 222 საღამო მოქალაქეები ისევ
მტკიცებდგან ქუჩაში და აფიქსირებენ ხმამაღლა თავიანთ სათქმელს, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ქვეყნისთვის დამოუკიდებლობის და თავისუფლებისთვის საფრთხის შექმნას, რასაც ცდილობს ივანიშვილის რეჟიმი დიქტატურის დამყარებას და თავისუფლების და დემოკრატიის გაქრობას ამ ქვეყანაში, პროტესტის ჩახშობას, რასაც დღეს ძალიან აქტიური ფორმებით, მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებებით ცდილობს ივანიშვილის რეჟიმი, რომ მიაღწიოს. Თქვენისმენთ განწყობებს ბათუმში საპროტესტო აქციაზე ასეთია 222 საპროტესტო საღამო ბათუმში. ესწრებთ ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები ჯი-დან ერთგაზეთი ჯი რომ მიიღოთ განახლებული და სანდო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის დროებით.